იტალიელი დალაქისა და ოტელოს ცნობილი ავტორი ჯოაკინო როსინი თვლიდა, რომ არაჩვეულებრივი მუსიკა და მაღალი კულინარია ერთი ფესვიდან აღმოცენებული ორი ხეა. ცნობილი კომპოზიტორი სიცოცხლის ბოლო წუთამდე ცდილობდა მიეღწია ჰარმონიისთვის კერძების მომზადებასა და მუსიკაში. საერთოდ საჭმელი იტალიაში წმინდათა წმინდაა. კულინარიული შთაბეჭდილებები შეიძლება ნებისმიერი შეხვედრის საუბრის თემა გახდეს. იქნება ეს საქმიანი ვახშამი, მაღალი წრის შეხვედრა თუ რომანტიკული პაემანი. სადილის დროს კი იტალიაში არაკულინარიული ცხოვრება ფაქტობრივად კვდება. იტალიის მზის პატარა ნაწილი, მისი კულინარიული მიღწევები და ფანტაზიები უკვე თბილისშია, მიცკევიჩის 27 ბ-ში, რომელსაც სოლე მიო ჰქვია. სოლე მიოში შემოსულები მიხვდებით, რომ განსაკუთრებულ ადგილას მოხვდით. ეს არის ნამდვილი იტალიური რესტორანი მხოლოდ თქვენთვის. აქ მის განსაკუთრებულობას ყველაფერში იგრძნობთ. იტალიელები საკვებთან ერთად უდიდეს მნიშვნელობას დიზაინს აქცევენ. ეს ქვეყანა მსოფლიო დიზაინის ლიდერი რომ არის, სოლე მიოშიც ნებისმიერ ადგილას ჩანს. საიდან დავიწყო არც კი ვიცი, აქ ყველაფერი მოგეწონებათ. ამიტომაც ზუსტად მინდა გიჩვენოთ, როგორი სიტუაცია დაგხვდებათ, სანამ იტალიურ კერძებს მიირთმევთ. პირობითად რესტორანი სამ ნაწილად იყოფა: კაფე-ბარი, რესტორანი და კუპე არამწეველებისთვის. აქ თითოეული დეტალი, უმნიშვნელო პატარა ნაწილიც კი იტალიურია. მობრძანდით და თავად დარწმუნდით, სიტუაცია მოგხიბლავთ, დიზაინი გაგაოცებთ, ყველგან კომფორტულად იგრძნობთ თავს, აირჩიეთ ნებისმიერი ადგილი. თუმცა ალბათ იმასაც მნიშვნელობა აქვს, თუ დღეს რომელ მონაკვეთში მობრძანდებით. რით არის გამორჩეული სოლე მიო და რას თავაზობს ქართულ მომხმარებელს? Sole Mio Restaurant nasce სოლე მიო ქართულ მომხმარებელს თავაზობს იტალიურ სამზარეულოს ელეგანტურ სტილსა და დიზაინს და ჩანაფიქრი იყო ის, რომ იტალიის პატარა ნაწილი გადმოგვეტანა თბილისში და ყველაფერი ერთად მიგვეწოდებინა ქართველი მომხმარებლისთვის. Il servizio e l'eleganza italiana. რამდენი მზარეულია სოლე მიოში, თითოს რა ფუნქცია აქვს და პირადად თქვენ რა ფუნქცია გაქვთ ამ რესტორანში? Noi siamo tre chef italiani. ჩვენ გვყავს სამი მზარეული, არის ჯუზეპე, რომელიც არის შეფ-მზარეული და ანტონიო, რომელიც ეხმარება მას სხვადასხვა სპეციფიკურ კერძების მომზადებაში და ასევე მეც ვეხმარები და ამას გარდა მე ვკურირებ იტალიური სტილის სერვისის უზრუნველყოფას. Lo stile e il servizio italiano. დრო გიჩვენებთ, მიირთვით უგემრიელესი იტალიური კერძები. აი ასე, არაჩვეულებრივ გარემოში, საოცარ სიტუაციაში, შეგიძლიათ უკვე შეკვეთაც მისცეთ.